ხალციხის მუნიციპალიტეტის სამი სოფლის, ფერსის, გიორგი წმინდის და მუგარეთის მოსახლეობას უწყლობის გამო ნათესები უხმება. გარდა ამისა, ადგილობრივებს სასმელი წყლის პრობლემაც აწუხებთ. განსაკუთრებით ცუდი მდგომარეობა სოფელ მუგარეთშია. აქ წყალი ძალიან ცოტა და ისიც დაბინძურებული მოდის. ღმერთის ანაბარა ვარ, შვილო. ღმერთის ანაბარა. თუ გაწვიმდება, თქვენ კარგად ხედავთ, რომ მთელი ზაფხული ერთი წვეთი არ ჩამომარტინდა წვიმა. ჩახმა, სულ ყველაფერი ჩახმა. ყველაფერი გახმა, არ არის მოსავალი, ტარო არ აქვს, სიმის, ღერო, ჩალას არ აქვს, საერთოდ ტარო. მორწყვაზე ლაპარაკის ზედმეტია სასმელი წყალი არ აქვს. ჩვენ გლეხებს რა შეგვიძლია? წავიდნენ გუშინ უბნის მამაკაცები, სოფლის კაცები, გაწმინდეს. ავზი ქვია თუ რაც ქვია, მაგრამ არაფერი კი ხედავთ რაც არის ეს. ხო და გამოსავალი ალბათ ის არის, რომ სოფლის თავკაცობამ, რაიონის თავკაცობამ, ქვეყანამ რაღაცნაირად უნდა უშველოს ამ ხალხს. ამათ თუ ბასეინი არ გაუკეთეთ, ეს წყალი მოდის დინებით, თავის დინებით, აი ჩამონადენი მთლა. მოდის აი ესე მღრია. ახლა ნახავ ამ წყალს რო აოსეთ. დაილეკავს ის ამდელად გაიხდის ლექსიში. ის ბასეინი რო იყო. ბასეინში ილეკებოდა და სულთა წყალი მოდიოდა. და ახლა დღეს ესეც არა, რაც მოდის, პირდაპირ მოდის. ახლა შემოდგომაზე ზამთარში მოვა ეს წყალი და მოდის მორიე. ტრაქტორი გეივლის იქა, მანქანა გეივლის, ჩამოდის ის წყალი, პირდაპირ მოდის. მილებში მოდის აქ მორიე. სამიოსოფეში 400-მდე კომბლი ცხოვრობს. ადგილობრივების პრობლემის შესახებ ციან ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში. გამგებლის წარმომადგენელი ფერსის ადმინისტრაციულ ერთეულში გიორგი ბლიაძე გვარწმუნებს, რომ მიმდინარე წელს გიორგი წმინდასა და ფერსის მოსახლეობას სასმელი წყლის პრობლემა მოუგვარდება. რაც შეეხება მუგარეთს, აქ წყლის დებეტის გაზრდაა საჭირო. მაგრამ ამ წელს სოფელ გიორგი წმინდაში და ფერსაში უნდა გავაკეთოთ ახალი მილსადენი, ახალი პროექტით, ისე რომ ყველა ოჯახს, ეხლაცა ყველა ოჯახს მიყვანილი, მაგრამ ეს მარაგი ცოტა. ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ყველა ოჯახს გონდეს წყალი. ეს ცოტა დვირითა ჯდება და სოფლის პროგრამით გათვალისწინებული არ ყოფნის. ამიტომ თანხის მოძიებაში ვართ და იმიტომ ცოტა შეფერხდა. დაახლოებით 2 ათეული წლის წინ სამივე სოფელი ნაკვეთებს მდინარე მტკვარზე დამონტაჟებული სატუმბის სადგური საშუალებით რწყავდა. ახლა სადგური გაძარცვული და დანგრეულია. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი ნოდარ ბალახაშვილი ამბობს, რომ მომავალ წელს სოფლებში 3 ახალი სატუმბის სადგური აშენდება და მოსახლეობას ნაკვეთების მორწყვის საშუალება ისევ ექნებათ. მუგარეთშიც, ფერსაშიც და გიორგიწმინდაშიც მომავალი წლისათვის აუცილებლად აშენდება სატუმბის სადგურები. მიმდინარე წელს გამგეობის შუამდგომლობით სოფლის მეურნეობის სამინისტროს მელიორაციის სამმართველომ, გაერთიანებული სამელიორაციო კომპანიამ უკვე მოამზადა პროექტი ვიცით რომ მზადარის და მომავალ წლისთვის პროექტის ხორშესხმა იქნება, მშენებლობა გაკეთდება და სამივე სოფლის მოსახლეობას უკვე ექნება სარწყავი წყალი.